눈에 천이가 많은데. 아들. 아들. 시어머니, 다수는 봐 다수를 내가. 비어, 돈 무시가 나가 먹을 피자 좀 만들. 나 다수 내가 먹을 피자. 애초에 맛. 이게 어리에 다수. 16 წელსამ რომ გავხსენით სკოლა მოვედით ჩვენ სკოლა წასულები როგორც სკოლა წავიდა და დაიცალა სოფელი ჩვენს ასე წავედით მე ისე მოგვიწია და ამოვედით და ჩვენ სამნი ვართ სამი ჩემი შვილია მარტო სოფელში სოფელში რომ გახვალ და გარეთ თამაშობენ სკოლას აი ამ ჩვენ მოხუც ხალხს არ მიტყვიან ისო ხალიათ რომ ჩემი სამი შვილი დარბის სკოლა არის და სკოლა იმას გადიცდის, აი ჩვენც რომ დავამთავრებთ ამ მე-6 კლასსა, იგივენაირად უნდა წავიდეთ უკვე, ხო? ჩვენც დავხურავთ უკვე, უნდა წავიდეთ სხვაგან გავაგრძელოთ სწავლა განათლება. მაგრამ ამიტომ ისევ საფრთხეში დგას ეს სოფელი, რომ ეს სამი ბავშვიც მოაკლდება ამ სოფელს, დარჩება სულთნოს რა ვიცი, როგორ დარჩება. ალბათ შაბათობას რომ მოყოლ, მაშინ რომ გამოგფიზნდება ეს სოფელი. ამათ და მეცა შენა.